ერთი მყარი ამის მერე. ბაბა, ფაში შეგნით. ნახევარი აქვს, ნახევარი. ოდნა ვაჩკარდი, ოდნა ვაჩკარდი. ოდნა ვაჩკარდი. გარედან ერთი ფეხი. ოდნა პაუზა იღეთ, ოდნა პაუზა იღეთ. ტრაპა, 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 ტრაპა. აი სამუ. Ნუჩკარო, ნუჩკარო, ხარისკი, ხარისკი, მთავარი. ჩვენ ვასნობიერებთ, რომ გვესაჭიროა მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვება. შესაბამისად, ჩვენ გეგმებში არაფერი არ იცვლება, იმიტომ რომ ჩემპიონატის დაწყებამდეც ჩვენ ყველა თამაში გამარჯვებას გვეკმავდით. ამიტომ მე არ მჩვევია საუბარი იმაზე, რომ თქვა ჩვენ გუნდს დაუშვათ აწყობდეს ფრეზე თამაში. შესაბამისად, გუნდი ფსიქოლოგიურად და ყველა სხვა კომპონენტში მზად არის იმისათვის, რომ ხვალ გამოვიდეთ და ვიბრძოლოთ ხოლმე და ხოლმე გამარჯვებისთვის. გუნდი პირველ რიგში აუცილებლად მოსაგებად გავა სტადიონზე, ხალხს თხოვ შემატებას, რომ მოვიდნენ აუცილებლად. წაგებას და არც ფრის თამაშს, სათამაშოდ არ გავდივართ გუნდი მოედანზე და გულშემატკოს აუცილებლად გავახარებთ. რაც შეეხება გუნდს, საბრძოლო განწყობა გვაქვს პირველ რიგში. გუნდურად ვართ, შეკრული ვართ, კაი გუნდი ვართ და თამაშის მოგებას აუცილებლად შევძლებთ. შანსები თანაბარია, მაგრამ უფრო ორმაგად მოტივირებულები ვართ, რადგან საქართველოში ტარდება ეს ჩემპიონატი და ჩვენ ჩვენი გულშემატკივარი სიმედი გვაქვს, რომ გაგვახლებებენ და გამარჯვებას ერთად მივახცევთ.